18 ივლისის წითიამ ალავერდის მონასტრის დალავანს ძირი გამოუთხარა და მონასტრის ტერიტორიაზე უამრავი ნაშალი მასალა შეიტანა. წვიმის შედეგად ორჯერ დაიტბორა სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორია. ახლა უკვე ალავერდის მონასტრის საფრთხეს ხოდაშნისხევის ფერდობებზე გაჩენილი 2 კილომეტრიანი მეწრული პროცესები უქმნის. სასულიერო პირების თქმით, მე-11 საუკუნის ტაძარის წითის მორუჩ შემოტევას ვეღარ გაუძლებს. ეს კადრები ალავერდში მყოფმა სასულიერო პირებმა სტიქიის დროს გადაიღეს. ვიდეო მასალაში კარგად ჩანს, რომ მდინარე ზემო ხოდაშენის კალაპოდიდან გადმოსული წყალი ტაძრის გალავანთან ჩაედინება. მოვარდნილ მაღვარცობმა ალავერდის აღმოსავლეთ ნაწილი, ბერები, სასოფლო სამეურნეო, სამარგულები და საფუტკრე მეურნეობა დატბორა. ალავერდის მონასტერი არის განსაკუთრებული საფრთხის ქვეშ. ტყეების უმოწალო გაჩეხვამ გამოიწვია მთის ფერდობების ეროზია, ჩამოსულმა მიწამ ჩაკეტა, ჩაავიწროვა მდინარის კალაპოტი. ეს ნაშალი მოვარდნილმა წყალმა ვარცოფად აქცია და მოიტანა იქ, სადაც გასასვლელი ნახა. კულტურული მემკვიდრეობის აგენტოს ინფორმაციით, ალავერდის ტერიტორიაზე გაგზავნილია რესტავრატორების ჯგუფი და ტაძარს არავითარი საფრთხე არ ემუქრება. თუმცა ამ ეტაპზე ტაძრის ტერიტორიაზე არავითარი სამუშაოები არ მიმდინარეობს. სამღვდელოების ინფორმაციით, სახელმწიფო სამსახურიდან ერთხელ მივიდნენ, ვითარება შეისწავლეს და მას შემდეგ აღარ გამოჩენილა. მსჯელობა და საუბარი დრო უკვე გავიდა, ალბათ უკვე კონკრეტულ მოქმედებებზე უნდა გადავიდე და ვიმეორებ, უნდა მოგვარდეს, მოწესრიგდეს კალაპოტი ზემოთან აზარში, ამ ხევის. უნიკალური ფრესკების განადგურების საფრთხეზე საუბრობს ისტორიკოსი გოგი ოთხმესურიც. მისი თქმით, თუკი შესაბამისი სამუშაოები არ ჩატარდება, ნესტის გამო ტაძარში ფრესკები ჩამოიშლება. ამ ძეგლის ღირებულებაზე, მის მნიშვნელობაზე, როგორც ხუროთმოძღვრული მემკვიდრეობის, როგორც კულტურული მემკვიდრეობის ცნობიერების, თუკნება საეკლესიო რა ყოველნაირად, ეს არის განუზომელი. აი ესეთი წვიმების დროს, როდესაც ნესტიანდება თუნდაც არა, იქინა წყალი არ შევიდეს და არ დადგეს, ვაკეღა ნესტიანდება ეს ტერიტორია, ეს გამოიწვევს იმას, რომ ეს ფრესკები ჩამოიშლება აბსოლუტურად. სასულიერო პირების განცხადებით, მე-11 საუკუნის ტაძარი კიდევ ერთ სტიქიას ვერ გაუძლებს. ალავერდი მდინარიდან გადმოსულმა ღვარცოფმა უკვე მე-13 დააზარალა.